Partia Centristebis Sesko's mere registratsiid al moxsnas dges prezidentis administratsia gamoexmaura. Georgi Margvelashvilis administratsiis uprosi ambobs rom Sesko's khonda shetstomebi, tumtsa am temis irgvliv daqebuli khmauri, mati azrit tsentraluri saarchevno komissiis diskreditatsiis mtsdeloba rats daushvebelia. Ხადია იყო გარკვეული შეცდომები სესკოს მხრიდან რომელიც გამოსწორებულია მაგრამ სამწუხაროდ როგორც ხშირად ხდება ხოლმე კლავ დაუკარგეთ ზომიერება კერძოდ ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის მხრიდან გაკეთებული იქნა ისეთი ტიპის განცხადებები რომელმაც შესაძლებელია გამოიწვიოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის დისკრედიტაცია რაც დაუშვებელია პრობლემა არის მოგვარებული შესაბამისად მოუწოდებთ პოლიტიკურ პარტიებს დაუბრუნდნენ კვალიფიციურ საარჩევნო პროცესს